ახლა კი ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, როგორც ყოველ პარასკევს, ხომ ტრადიციისამებ. მე მყავს ესე იგი ფანტასტიკური უნიჭერესი მუსიკოსები და სულს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. ორი უმშვენიერის ქალბატონი დავიწყებ პრინციპში მე. უნიჭერესი და თქვენთვის უსაყვარლესი მომღერალი თამთა ცხვიტავა, ასევე უმშვენიერეს და უნიჭერესი მანანა კიკელაშვილი და ბატონი პაატო დეისაძე. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით საღამომშვიდობის. ესე იგი, ცოტა კარგად არის მის თქვენი ხმა. საღამომშვიდობის პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. რასთორია, დღეს ბევრი ცოცხალი შესრულება გვექნება და როგორ მიყვარს ოცა ჩვენს გადაცემაში, ჩემს გადაცემაში, ჩემს ავტორ გადაცემაში ჟღერს ხოლმე ცოცხალი შესრულება. ძალიან მიხარია ის, რომ გვესტუმრეთ და როგორ განწყობაზე ვიმყოფებით. მითხარით პირველ რიგში. როგორი განწყობა? სვენიერი განწყობა. გადასარევ განწყობაზე ვიმყოფებით. ჩვენც გვიხარია რომ ერთად ვართ, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. მეგობრები ხართ ხო, როგორც მივხვდი, იმიტომ რომ მე რატომღაც ველოდებოდი რომ აი პატა და თამთა ერთად იქნებოდნენ წარმოდგენილები და შემდეგ ნუ სხვა სეტში უკვე შემოგვიერთებოდა მანანა კიკელაშვილი და აღმოჩნდა რომ რაღაცა მეგობრობთ, ესეთი მეგობრული ატმოსფეროა ისედა ჩვენ სტუდიაში, ყოველთვის ჩვენს ტალღაზე, უდარდელ ტალღაზე და მაინტერესებს ეს მასში მოდით მეგობრობით დავიწყოთ. როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა? მე ვიცი რომ ესეთ მეგობრული დუეტიც გაჟღერდება, რომელსაც მოვისმენთ, ახალი სიმღერას დაპრემიერდება, სოლო სიმღერასაც შემოგთავაზებს მანანა და აი ასე მოკლედ უახლოესი წუთები საკმაოდ საინტერესო იქნება, დაწვრთული იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა და მე მოხარული ვარ ამით. აბა ვინ გვეტყვის როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა? მე ვიტყვი. კი ბატონო. მამაკაც დაუთმოთ. ნუ ჩვენ პრინციპში სამივენი შეგვყარა მუსიკამ. აჰა. ხო, მე და თამთაც თავიდან საქმით ოჯახი ერთმა და მეგობრები ვარ, მაგრამ თავიდან შევხვდით, აი საქმიანი შეხვედრა ქონდა. ხო, ერთად მუშაობდით, აი ესე გავიცანი და მანანას გავიცანი. დიდი ხანია, ანუ სიმღერის ხოთ. კი და ნუ ჩვენც მოგვიწია მე და მანანაც რაღაც ქონია გამოსვლები ერთად და ნუ შემდეგ ძალიან დავახლოვდით. აი გაგვთ ხოლმე რაღაც ერთობლივი კონცერტები, ღონისძიებები, სადაც იღებთ ხოლმე მონაწილეობას. ეხლა პრინციპში ლაივში დუეტი შესრულდება ხო და ამ სიმღერის ანუ აუდიო ვერსია არსებობს. თუ აპირებთ სამომავლოდ რომ უკვე შეიქმნას? მაგრამ ძალიან გვინდა. მე მინდა ძალიან და ვიქრო თამთასაც უნდა და პაატასაც რაღაცა. და ვის ეკუთვნის აი ეს დუეტი რომელიც დღეს შესრულდება? ვინ არის ავტორი? ძველი სიმღერაა ერთი. ისა, რა ქვია მაგ სიმღერას? ძალიან ცნობილი რეტრო სიმღერა, ეხა თამთა როგორც რეტროს შემსრულებელი. რეტროს დედოფალი ყავს თამთა. და ასევე ძალიან მიყვარს მეც ხშირად ვასრულებ და ბევრი რემიქსი გავაკეთე რეტროს თქვენთანაც. მე მგონი უკვე რაღაცა 9-მდე ავედი. მე როგორც ვიცი, ალბომისთვის შემზადებით ხოლმე, იმიტომ რომ რამდენჯერაც გვესტუმრე აღნიშნე რომ რაღაცა გროვდება სიმღერები ალბომისთვის. კი, აი ვაგროვებ ხა, ну და მე შევარჩევ რომელი თქვათ იქნება საერთო ჯამში, ანუ რამდენ სიმღერას აპირებთ ალბომში რომ შევიდეს? Ну, ალბათ 10. 10 სიმღერა, ცოტა გადარჩა ხო? 9 თორის ერთი სიმღერა დარჩა. და რაღაცნაირად აი ესეთ გადახარისხება, მე კიდე დამატება ფიქრობთ კიდე. ანუ ზურა მახნიაშვილთან თანამშრომლობ მე როგორც ვიცი და ძირითადი სიმღერები რომლითაც სტუმრობ არ დაიდარდოს იწერება ზურასთან ხო? კი, ყველა სიმღერა იწერება ზურასთან, იმიტომ რომ ნუ ზურა არის ძირითადად ვერსიების ავტორი. და ისე ამ ინტერესებს, ანუ ძირითადად მაინც რეტრო სიმღერების განახლებას ვცდილობთ იმ ალბომის სიმღერებს ვგულისხმობ თუ იგივე იქნება ალბომში ის სიმღერები რომელიც პირადად თქვენთვის შეიქმნება? არის, კი არის ეგეთი სიმღერები რამდენიმე, აქაც მქონდა მაგის პრემიერა რომელიც პირველად შესრულდა და ეხაც დღეს რასაც შემოგთავაზებ ესეც ჩემთვის შეიქმნა ეს სიმღერა და ბევრი ასრულებს და ძალიან პოპულარული სიმღერა რომელიც დაპრემიერდება ხო დღეს? ძალიან მიხარია და სხვა ინტერესებს. მე გვენ შენისაც სიურპრიზია, მაგრამ იცი ეს სიმღერა დარწმუნებული. ვიცი ალბათ, მაგრამ არ ვიცი რომელი სიმღერაზე საუბარი. ამდენად გადავწყვიტე რომ ჩემივე სიმღერის რემიქსი გავაკეთო. ანუ რემიქსი ნიშნავს იმას რომ რაღაცა უფრო დღევანდელი
ახლებური ვერსია იქნება. ნო ხო, ახლე, იმიტომ რომ ეს დევანდელ დღეობას მორგებული ტემპები. იმიტომ რომ 15 წლის წინ როგორც თქვაც ჩამწერე და როგორც კლიპიც იყო ამაზე და ტრიალებდა და ის, ნუ მინდა რომ რაღაცა არ დაიკარგოს და ამდენ რაღაც რეფრეში ვიქნა. კი, რაღაცა რეფრეში განახლება ყოველთვის ჭირდება. იმ სიმღერებს რომლებმაც დროს გაუძლო თავისთავად, თუმცა იმ დროში რომელშიც ვართ, თავისთავად რაღაცა სიახლეს მოიწონს. ხო და ეს სიმღერა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის, ჩემ ცხოვრებას თანდევს ყოველთვის. ჩვენ ახლა ახალ სიმღერაზე ვსაუბრობთ, ხო, როგორც მივხვდი და მოდი პრემიერაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. მოდი ახლა ჩვენ შევთავაზოთ რიგით პირველი სოლო, ცოცხალი შესრულება, ანუ რომელ სიმღერას შევასრულებთ? ახლა შევასრულებ ნატო გელაშვილის სიმღერას, ესეც სხვათა შორის მე ვასრულებ ამასაც და ჩაწერილია ადრე, ესეც დაახლოებით აი. ანუ თქვენია, თქვენ თუ შექმნა ნატო? კი, ჩემი. და რომელ სიმღერაზე საუბარი? დამიძახეთ.